Dilam Shidobisa Mogesalmebit da Miosalmebi Akhali Dghis Maqurebels. Ჩვენ ახლა Nikolas Baratashvilis Memorialur Sakhmuzeumshi vimqopebit, sadats Gushin 4 dekembers misi 205 წლის იუბილე აღინიშნა. Specialurat Akhali Dghis Maqureblistvis ახლა ჩვენ გაგაცნობთ თუ რა პროგრამა და აქტივობები შესთავაზეს დამსწრე აუდიტორიას. ჩვენ ახლა მუზეუმის კურატორი თეონა ტაბატაძე შემოგვიერთდება. Salami kalbatona Theona. Salmebit. Მოუყვეთ მაყურებელს რა პროგრამა და აქტივობები შესთავაზეთ დამსწრე საზოგადოებას. 4 დეკემბერს ყოველ წელს თბილისის მუზეუმების გაერთიანება ნიკოლოზ ბარათაშვილის მემორიალური სახლ-მუზეუმი აღნიშნავს ნიკოლოზ ბარათაშვილის დაბადების დღეს. წელს საიუბილეო თარიღია 205 წელი, როგორც აღნიშნეთ. Ამ დღეს გამართა ღია კარის დღე და არაერთი აქტივობა შევთავაზეთ დამთვალიერებელსა და ვიზიტორს. რა თქმა უნდა, ტრადიციულად ეს იყო ექსკურსიები და საგანმანათლებლო პროგრამა აივნებიანი ქალაქი. Ჩვენ ვიცით, რომ ასევე გუშინ წარადგინეთ ილუსტრაციებზეც ძალიან კარგი და მნიშვნელოვანი სიახლე. ამაზეც რომ ვუთხრათ მაყურებელს. ბოლო აქტივობა იყო ვეტრფი მეცისაფერს. ეს გახლავთ შექმენი ილუსტრაცია ნიკოლოზ ბარათაშვილის ლექსებზე. Შევთავაზეთ ჩვენს დამთვალიერებელს, მომსოლს, დამსწრე აუდიტორიას ასეთი აქტივობა. ჯერ მოისმინეს ნიკოლოზ ბარათაშვილის ცხოვრების მნიშვნელოვანი დეტალები, გაეცნენ მის პირად წერილებს, ასევე მოგეხსენებათ ჩვენს მუზეუმში არის თანამედროვე ტექნოლოგიებით შექმნილი დარბაზი, რომელსაც გაეცნობიან ბარათაშვილის შემოქმედებას. აი ბარათაშვილის შემოქმედების გაცნობის შემდეგ მათ თავიანთი ხედვა წარმოგვიდგენს გვიდგინეს, როგორ ხედავენ ისინი ბარათაშვილის ლექსებს და შექმნეს ილუსტრაციები ძალიან საინტერესო თემებზე, ლექსებზე და რა თქმა უნდა ხას უსვავდნენ ცისფერს, რადგან ბარათაშვილისათვის ცისფერის მიღმური სამყაროს ფერი იყო და მის შემოქმედებაში ფაქტობრივად დომინირებს მხოლოდ ეს ფერი, ცისაფერს, ლუდსაფერს პირველად შექმნილ ფერს. ჩვენ ვიცით, რომ თბილისის მუზეუმების გაერთიანება თითქმის ყოველ წელს აღნიშნავს ესეთი მემორიალური გამორჩეული ქართველების საიუბილეო თარიღებს. ამაზეც რომ ვუთხრათ ჩვენს მაყურებელს. ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ თბილისის მერის მუზეუმების გაერთიანებაში შედის 9 მუზეუმი, მათ შორის არის ერთი თოჯინების მუზეუმი, დანარჩენი მემორირებული პირების მუზეუმებია და რა თქმა უნდა ტრადიციულად აღინიშნება ილია ჭავჭავაძის, ფალიაშვილის, ჭაბუკიანის, კოსტავას, გალაქტიონის, სოსო და კოტე წერეთლების საიუბილეო თარიღები და თავაზობენ სხვადასხვა მრავალფეროვან პროგრამებს, აქტივობებს. მოგეხსენებათ, მუზეუმების გაერთიანებაში არსებობს 20 საგანმანათლებლო პროგრამა და საგანმანათლებლო პროგრამები აქტიური ნაწილი არის ასეთ ღონისიებებს. ჩვენ შემთხვევაში ჩატარდა პროგრამა აივნებიანი ქალაქი, რომელიც მთლიანად 19 საუკუნის მულტიკულტურულ ქალაქს ეხება თავისი არქიტექტურული, სოციალ-კულტურული თუ ეკონომიკური მახასიათებლებით. და ბოლოს აქტივობის ერთ-ერთი ნაწილი გახლავთ სალონური თამაში ფლირტი, რაც ყოველთვის მოსწონს ჩვენს დამთვალიერებელს და აქტიურად ებმებიან ამ აქტივობას. Да и ბოლო შეკითხვასაც დაგისვამთ, ნიკოლოზ ბარათაშვილის მემორიალურ სახლ-მუზეუმში. Ай, რამდენად არის ხოლმე აქტივობა? დამთვალიერებლების მხრივ, თუნდაც ტურისტების მხრივ, ესეც ვთქვა. Საკმაოდ დატვირთული არის ჩვენი მემორიალური მუზეუმი. თუმეტეს როდესაც 2017 წელს, მას შემდეგ რაც შეიქმნა გაერთიანება, რეაბილიტაცია, რეექსპოზიცია მოხდა მუზეუმში 2017 წელს, როცა 200 წლის იუბილეს აღნიშნავდით ნიკოლოზ ბარათაშვილის და სრულიად ახალი სივრცეების შესთავაზა დამთვალიერებელს. მათ შორის განსაკუთრებით მოსწონთ ეგრეთ წოდებული შავი დარბაზი, თანამედროვე ტექნოლოგიებით შექმნილი აუდიო ვიდეო ვიზუალური მასალა, სადაც უშუალოდ უსმენენ ბარათაშვილის შემოქმედებას. ეს ახლებური ტიპის მუზეუმია, თანამედროვე მუზეუმი და დამთვალიერებელი ნამდვილად არ გვაკლია, მაგრამ ვისურვებდი, რომ ძალიან ბევრ ადამიანს ენახა ამ დიდი გამოჩენილი პოეტის, მართლაც კიდევ მეტად დასაფასებელი პოეტის მუზეუმი და მოესმინათ მისი შემოქმედება. Ძალიან დიდი მადლობა, ჩვენთან მუზეუმის კურატორი ქალბატონი თეონა ტაბატაძე იმყოფებოდა. ჩვენ მოგიყევით ნიკოლოზ ბარათაშვილის 205 წლის იუბილესადმი მიძღვნილი პროგრამის და აქტივობების შესახებ. მე გემშვიდობებით და ბედნიერ დღეს გისურვებთ.